საქართველოს აქვს ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი, რომელსაც რაღაც ნაწილში იყენებს, თუმცა ამ მხრივ საქმე ძალიან ცუდად არის სამეგრელოში. 2-3%-ც არ არის ათვისებული პოტენციალი, რაც ამ რეგიონს და ამ ულამაზეს მხარეს გააჩნია. ამიტომ ჩვენ ძალიან გაძლიერებულ ყურადღებას ვუთმობთ ამ რეგიონს. მოგახსენებთ, რომ მარტვილში იხსნება, ახლა სრულდება რემონტი ჩხოროწყუში საინფორმაციო ცენტრები, დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან ერთად მარტვილში გოჭკადელის კანიონის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება იქნება. შურუბუმოს მღვიმე ჩხოროწყუში, ტობოვარშხელის ტბა, ეს ის ადგილებია, რომლებიც შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული მიმართა, რომელიც შეიძლება მოიყვანოს ძალიან ბევრი ტურისტი და ინვესტორი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ძალიან მჭიდრო კოორდინაცია სამეგრელო სამხარეო ადმინისტრაციასთან, ყველა მუნიციპალიტეტის გამგეობასთან თუ ადმინისტრაციულ ორგანოებთან. ტობოვარჩხილის ტბა, იგივე მარტვილის კანიონი უნიკალური ადგილებია, სადაც ჩვენ გეგმავთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, რაც ზოგადად ხელს შეუწყობს ტურიზმის განვითარებას. ასევე ტურიზმის განვითარება ჩვენთვის რაც უმნიშვნელოვანესია, ადგილობრივი მუშახელის დასაქმებას შეუწყობს ხელს. აქედან გამომდინარე ჩვენ გეგმავთ ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, აქტიურად თანამშრომლობთ ტურიზმის ადმინისტრაციასთან, ეროვნულ ადმინისტრაციასთან, ასევე დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან. აქედან გამომდინარე ვაწყობთ მუშას შეხვედრებს და იგეგმება სხვადასხვა ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, იგივე საინფორმაციო ცენტრების გახსნა, ტურისტული ვიზიტორთა ცენტრის გახსნა. ეს ყველაფერი აგრეთვე ხელს შეუწყობს ზოგადად ტურიზმის განვითარებას რეგიონში და მიმზიდველს გახდის უფრო ჩვენ რეგიონს ტურიზმის